მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე ვიღებ ჯაილბრეიქს ჰაკი. როგორც ვშავ ჯაილბრეიქში ჰაკი ჩემ მეგობართან ერთად მოგესალმე. მოგესალმები. როგორც უფრო. პირველ რიგში შევდივართ ამ საიტზე. ამ საიტის ლინკი იქნება აღწერაში ქვემოთ. ეს გადმოიწერთ და ჩააგდებთ რომელიმე ფაილში მეგობრებო, რომელშიც გინდათ. მერე ჩაკეცავთ ამას, Roblox-ში უნდა შესულიყოთ, შეღვალთ კომპიუტერში და რომელ იმაშიც გიქნებათ ჩაგდებული, იმაში უნდა შეხვდეთ მეგობრებო. მე ვიდეოში მაქვს ჩაგდებული, აი ესეთი Ultimate Tools ესე წერია. მერე დავაჭერთ ამას და აი მას. ამას აი მეგობრებო, მივუჯეთ ახლა. შევალთ მაგაში და Launcher exe. აქ პაროლი უნდა ჩავწეროთ 1 2 3, სხვას არ შვება, მარტო აი ამას შვება, ეს უნდა ესე პაროლი და მერე OK. Jailbreak-ში შევალთ, ამოვიდებთ ესეთ რაღაცას. აი მაუსის კი სადღაც აი აქ, აი ისა, აი აქ იქნება, აქ არის tools მეგობრებო, აი tools. დაჭრით tools. მერე lock unclock ჩაწერთ აქ რამე პაროლი, რაც გინდ, პაროლი რა, რამე დებილობას. მერე ბლოკი დახურული იქნება და მაუსს დაწყებთ და გაიხსნება მეგობრებო ბლოკი. მერე ავირჩევთ destroys და destroys რო ავირჩევთ, უკვე შეგიძლიათ კედლების განგრევა. კედლების გაანგრევთ მეგობრებო და გახურებთ. ხო. ჩემი არხის ლინკიც აღწერაში დატოვე რა. ხო, კაი, გიოს არხის ლინკი იქნება აღწერაში მეგობრებო. ერთი გამოწერილი ყავს მარტო და ახალი დაწყებული აქვს იუთუბერობა მეგობრებო და გამოიწერეთ, ჩემი თხოვნა იქნება რომ მისი არხი გამოიწეროთ და ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. თუ მოგეწონათ ეს ჰაკი დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.